Arian ideologebi am liberaluri midgomebis Milton Friedmani da svebi da svebi romlebit sai mudmivat aperireben ro sakhmtsipo aris tsudi menedjeri sakhmtsipo sar una andot araperi aris eseti gamotkmats rom rodesats tken რაც პრობლემატურ საკითხს წვიტავთ და თქვენ ხართ კომპანია და უშვებთ შეცდომას, ხო ეს არის ძალიან პატარა პრობლემა და უბედურება, მაგრამ თუ სახელმწიფოს მიადობთ და ის დაუშვებს შეცდომას, ეს არის უკვე დიდი პრობლემა, ხო? და აქედან გამომდინარე დაანებეთ თავი სახელმწიფო ცუდი მენეჯერია, თქვენ ხართ კარგი მენეჯერი. Წლების განმავლობაში ამ პოზიციების ხო ნუ სულ ჯანჯღარში ვართ ეხლა ხო ნუ იყო თავისუფალი ხელი მე უცბად მოხდა დიდი კატასტროფა პირველი ამერიკა მიიღო ასე თქვათ ეს დარტყმა და მე წამოვიდა ეს კეისიანური პოლიტიკა სხვათაშორის იმ პერიოდში აი სადღაც 40-51 წლების პერიოდში იგივე კეისიანური პოლიტიკაში გაჩნდა ერთი ძალიან საინტერესო მიმართულება რომელსაც დაარქვეს დიდი ბიძგის პოლიტიკა თქვენ რაზეც ლაპარაკობდით რომ სახელმწიფო იქ სადაც ჩათვლის რომ აქვს კონკურენტული უპირატესობა და შეუძლია რაღაცა აწარმოოს, ხო აქ სახელმწიფო აკეთებს ეს სრულ მობილიზაციას და მოდერნიზირებულია ის მიმართულებები იმ მომენტისთვის უახლესი ტექნოლოგიით, იმ მომენტისთვის ასე ვთქვათ მომზადებული ადამიანები და ასე შემდეგ. ეს გავლილი აქვს ძალიან ბევრ ქვეყანას, მათ შორის როცა ბრიტანეთი გამოვიდა ინდოეთს, ხო? დღეს ინდოეთი სად არის, ხო? რა, ინდოეთი რა მის ბოთხოვნა მიწოდების რეჟიმში ვითარდებოდა ამდენ წლის განმავლობაში, ან ჩინეთი, რომლებიც ბაზარი მართავდა? ხო, ბაზარი მართავდა, იმან მოაწოდა, ან ამან არ მოაწოდა, ხო? ამიტომ ბოლო პერიოდში განსაკუთრებით აი 90-იან წლებში კი ბატონო, რაღაცა ფორმით ლიბერალიზმი, რომელიც რაღაც ინიციატივას, კრეატიულობას აქ სასუნთქი ასე ვთქვათ, ასპარეზი უნდა არსებობდეს რა. რაღაცა ფორმით ვთქვათ, აი ეს კეისიანური მიდგომა, რომელიც სახელმწიფოს როლზეა, აქაც რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, მაგრამ ბოლო პერიოდში ძალიან აქტიურია ეგრეთ წოდებული ინსტიტუციური ეკონომიკის პრინციპები, წესები, რომელიც ყალიბდება კონკრეტულ ქვეყნისთვის კონკრეტულ მოცემულობაში, კონკრეტული მეზობლები, კონკრეტული საზღვრები, კონკრეტული შესაძლებლობები, პერსპექტივები და ასე შემდეგ. ეს თუ ამ ნაწილში სახელმწიფო არ იქნება მოქნილი და ის სწრაფ და სწორ გადაწყვეტილებებს არ იღებს, ხო? არასოდეს არაფერი არ განვითარდება იმ ქვეყანაში. ამიტომ მართველობაში ის ეკონომიკური გუნდი, ის ეკონომიკური ხედვები, რომელიც აუცილებლად უნდა ითვალისწინებდნენ თეორიულ გამოცდილებას, კომპლექსური ხედვები უნდა ქონდეს, სხვა ტიპის პრაქტიკული გამოცდილება უნდა ქონდეს ამ მართვაში, არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება პრიმიტიული გადაწყვეტილებების ან აზროვნების მქონე ტიპების ამ პროცესში მონაწილეობა. ეს არის ძალიან პრობლემატური კი არა, რეალურად დამღუპველია, რასაც თქვენ ამბობთ, რომ ჩვენ რა გვჭირდება, დღეს გვჭირდება თქვათ განვითარება, რომელიც ეკონომისტები აქ რო გეგმავენ, ნორმალური ეკონომიკა და ნორმალური ეკონომიკური პროცესი მეორე საფეხურზე, მესამეზე, მეხუთეზე, მე ზუსტად უნდა ვიცოდეს სად მივა. როდესაც წინა ხელისუფლებამ დაიწყო ის რაღაცა თავისი რეფორმატორული ხედვები, ხო? ის ეკონომისტები, ვისაც გარკვეული თეორიული ცოდნა და პრაქტიკა ჰქონდა, რაღაცას ხედავდით ამაში საინტერესოს, მაგრამ უფრო დიდ რაღაცას მე პირადად და ძალიან ბევრი ჩემი მეგობარი კოლეგა ხედავდა იმას, რომ ეს მიგვიყვანს საბოლოო ჯამში არაფრისკენ, ეს იქნება მოჩვენებითი სიტუაცია და ჩვენ პირიქით დავკარგავთ ძალიან ბევრ საინტერესო პოზიციას. როგორ შეიძლება შენ ყველაფერი კონდეს განსაკუთრებით მიწისის გავყიდეთ 2005 წლიდან მოხდა, ხო? თქვათ მისი გასხვისება პრივატიზაციაზე უცბად აღმოჩნდა, რომ თქვათ ძალიან ბევრი უცხოელის ხელში მოხდა ეს. აი რომელი განსაკუთრებული მეურნეობა იცით თქვენ, თქვათ იქ ინდოელების, ირანელების, შეიძლება თურქების, არ ვიცი ახლა, მაგრამ არაბების მრავალ ფეროვანია, ხო? რომელი ესეთი მეურნეობა იცით თქვენ, რომ აი რაღაცა განსაკუთრებულ საოცრებებს და იქ მიდის ხალხი და ნახულობს, რომ თურმე ამის 500 გექტარში თუ 800 გექტარში საოცრებები ხდება, ხო? არაფერი განსაკუთრებული არ ხდება. არავითარ შემთხვევაში სახელმწიფოს ეს უპირობოდ არ უნდა საერთოდ არ უნდა გაესხვისებინა უცხოელებზე, მაგრამ მით უმეტეს ქართველებზეც უპირობოდ არ უნდა გაესხვისებინა. ამას თავის წესები უნდა ქონოდა. და ის პარცელაციის პრობლემები, რომელიც გაიპარა 93-14-15 წლებში და ეს მთელი აღმოსავლეთ ევროპის პრობლემა იყო, ყველას გაექცა ეს სიტუაცია, აი
areul, să tu ad gomareu bași, ho, mere privatizații, regim și șesați lebeli, ho, amis, gats ertian, mecanism și ce am ucali pe baimtoro, i că scoada scoa conture bia, scoada scoa culture bzea. Martiuat ro auxna tehla qoela gaigebs rogor sheizleba tvkat ikos erti konturi 50 gektriani amas qavdes 10 patroni da am 10ve patrons tavis 5 gektarze tsalsalke daqavdes tvkat traktori tsalsalke qelas unda saqobi mara nu ara aqvt es saqobi kho sheizleba ertsa aqvt an sheizleba saertot ar ari saqobits საჭიროა, ტექნიკაც საჭიროა, წყალიც დროულად უნდა იყოს მიწოდებული, მთლიანად ეს სისტემაც დალაგებული და მოგვარებული და საბოლოო ჯამში, როდესაც ვითვლით ჩვენ ხარჯებს და საზღვრავთ რენტაბელობას, ხო, ყველაფერი მონაწილეობას იღებს. Da, nachet umtavresi saidanac izgeba tvkat mitsis analizi khshirat laparakomen khome kho es mitsis analizi ar ari kholot shignit ik fosforis an kaliumis zalyan bevri komponentze moçdeba ro shen zustad dasva romeli kultura unda iqos ik moqvanili erezodebuli darayoneba kho amas 2 hektriani da 4 hektriani zerelet aketebs an saertot araketebs ან როდესაც ეს გაერთიანება იქნება კოოპერაციაში, კლასტერში, თუ კიდევ რაღაცა სხვა ფორმაში და აქ უკვე სხვა მოცულობა, სხვა აქ უკვე მე ყველაფერზე საუბრობ შენ. იწყებ მიწის ანალიზით, ამ მიწის ანალიზთან ერთად იგებ ამ მიწის ქიმიურ, ფიზიკურ შესაძლებლობებს, იქ ჰაერაცია, თიხის მოცულობა, მჟავიანობა, რა თქმა უნდა და ასე შემდეგ, ყველაფერში ჩადიხარ. აი აქაც ჩვენ ავწდით აი ამ ცივილიზაციას და ნახეთ ისევ მართვას უბრუნდება ეს. როდესაც მე ვარ მართველი და მე ამის პრივატიზაცია გამოვაცხადე, მე ჩემი პირობები უნდა მქონოდა. როდესაც იჯარაზეც მოგეცით, იქ ზოგადად ეწერა რომ მოუარე მიწას. Მაგრამ უვლის ვინმე თქვა შინ ამ მოწმებს რას ნიშნავს? ან გაწერილი ეს რას ნიშნავს მოუარე? ან აღსრულება ხდება იმის რაც გაწერილია? მე ვიძახით ჩვენ რო გადავრჩეთ, ნიადაგს უნდა მივხედოთ, ამისთვის უნდა ქიმია შევამციროთ, უნდა გქონდეს წერტილები მაინც თუ მთლიანად ვერ გადავდივართ ამ ბიოწარმოებაზე, ხო აუცილებლად უნდა გქონდეს ეს. Მე აი ამ პირობებში ჩავდებ ამას უყოლაფეს, რომ ამ მიმართულებით, ოღონდ მე როგორც გონიერი სახელმწიფო ჯერ განსაზღვრავ თენგიზ ჯალიაშვილებისნაირ ხალხს და დავისვავ იქ და ვიტყვირო რომელ რეგიონში გვაქვს ჩვენ შესაძლებლობა, სად გავაკეთოთ, როგორ და ამ პირობებს წამოვაყენებ. ის მასტიმულირებელი პოლიტიკა, რომელიც და სახელმწიფოს უნდა კონდეს და გონიერი მიდგომები, ხო? მიბმული უნდა იყოს რა შედეგი მინდა მივიღო. Და რა ის რომ უბრალოდ მე ბატონ ზურაბს მივყიდო და ფული შეიტანოს სასწრაფოდ ბიუჯეტში, ხო?